ხაჭაპურიძე და 27 ნომრით ნიკოლოზ მონასელიძე, მალხაზ ბრუცხვალაძე გუნდის მთავარი მწვრთნელი. დაიწყო შეხვედრა, PSP-ს მოთამაშეებმა შეიყვანეს ბურთი თამაშში. რაც შეეხება PSP-ს რიგებს, პირველი ნომრით ნიკოლოზ მხაკაძე გუნდის მეკარე, 5 ნიკოლოზ კოპლატაძე, 7 ნიკოლოზ კურტანი. მეტიც არა მხოლოდ ყრუდ დგას დაცვაში და მხოლოდ საკუთარი კარის, მეტიც არა მხოლოდ ყრუდ დგას დაცვაში და მხოლოდ საკუთარი კარის. აიღო აქ ამ ეპიზოდში. აიღო აქ ამ ეპიზოდში. სვანიძე ყურადღების ცენტრში გაუშვა, გაიტანა. სვანიძე ყურადღების ცენტრში გაუშვა, გაიტანა. ორი არბიტრი, ზვიად ბლიაძე მესამე არბიტრი და შოთა ქუხილავა გახვალთ მეოთხე დროის ამცველი დღევანდელ შეხვედრაში. ორი არბიტრი, ზვიად ბლიაძე მესამე არბიტრი და შოთა ქუხილავა გახვალთ მეოთხე დროის ამცველი დღევანდელ შეხვედრაში. დაუპირისპირდა არმიას და სწორედ ეს მატჩი იყო ამ ტურის გამორჩეული დაპირისპირება. აქ შეიძლება გავიდეს გოლი კიდევ ერთი და გადის კიდე. დაუპირისპირდა არმიას და სწორედ ეს მატჩი იყო ამ ტურის გამორჩეული დაპირისპირება. აქ შეიძლება გავიდეს გოლი კიდევ ერთი და გადის კიდე. უშუალო კონკურენტებთან შეხვედრა იქნება როგორც ერთი ისე მეორე გუნდისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ლემას. უშუალო კონკურენტებთან შეხვედრა იქნება როგორც ერთი ისე მეორე გუნდისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ლემას. ჩაიჭრა ეს გადაცემა, კურტანიძე, სარდანაშვილი ტექნიკური დარტყმით ცდილობდა გატანას. ჩაიჭრა ეს გადაცემა, კურტანიძე, სარდანაშვილი ტექნიკური დარტყმით ცდილობდა გატანას. დინამო თბილისმა და პსპ-მაც მოახერხეს. აქ შეიძლება გავიდეს გოლი, დარტყმა და კარგად თამაში. აქ შეიძლება გავიდეს გოლი, დარტყმა და კარგად თამაში. პასია საჭირო, გაკეთდა კარგი მოძრაობები, დარტყმა, ხარიხას ხვდება ბურთი, კიდევ ერთი დარტყმა და ძელს ხვდება. პასია საჭირო, გაკეთდა კარგი მოძრაობები, დარტყმა, ხარიხას ხვდება ბურთი, კიდევ ერთი დარტყმა და ძელს ხვდება.